როგორ უნდა მოგესალმოთ? Glory to Georgia, glory to Ukraine. Fuck Russia! მუსიკა არ მაწინებს ხშირად. სახალხო სიმღერას ვეძახით ხოლმე. და პროტესტს როგორ მოუხდა? რეალურად ესეთ მომენტებში ხვდები, რომ რაღაც გაგიკეთებია. ხელოვნება არის იმისთვის, რომ ადამიანები გააერთიანოს. შენ თუ ახლა ქვეყანას ღალატობ, შენი ღალატის გამო ქვეყანა დაიღუპა, როგორ შეიძლება ეს გამოასწორო? ლევან ლაუდაძე მომღერალი კი არა, მგონი უფრო აქტივისტი. თათას დიდი დამსახურებაც არის ამაში. ნუ ხვანცალებ მეუნება, ფეხით ვაკეთებდი დრამის პარტიას, როგორი შეიძლება და ყოფილიყო და წაგვიმღერეთ რა. დაჩქარე გესმის, დაჩქარე მალე. ნუ თუ ერთხელ მაინც აღარ გაგასე ევროპულ ცივილიზაციასთან კავშირი ჩემთვის აი ეს არის ქართული პოლიფონია, დები იშხნელები, ეს არის ზუსტად ქართული. ვერ წარმომიდგენია ჩემი თავი პანტერას ან კენგურუს ფორმაში. არ წახვალთ არჩევნებზე? რეჟიმთან არჩევნებში შესვლა, ვინც ღუპავს, ჩემთვის გამართლებული არ არის. განა ლოლს რო დააგემოვნებს ადამიანს, ალბათ მეორეჯერ უფრო გემრიელია. განათება ჩა. მე მგონი ნიშანი იყო. რო ბევრს ვლაპარაკობ. პასპორტში ასე წერიხართ ახლა. სხვა ლევან ლაუდაძე. არა, არა. მაგას ვერ ვიზამ მამაჩემს. იყავით ჩვენთან ერთად, გამოგვიწერეთ და რაც მთავარია, ჩვენ არ გავჩერდებით. ჩვენ არ გავჩერდებით.